Ei! Ai, გასტური რა კარო. ამ წევს, წავით. მეცა. და ცოტა უკაშინები. ეს დაჭდა. აბა მოუ რა ტრიმერები შეცა გაიწებ ხოლმე კაცო არ გინდა არა დაუ არა ბიჭო განა ტრიმერები ეს 19 კამი არის სუყურეთ რამ ხელა ის არის ე არჩევია თუ რა catch you catch
მოდიოდ კარგად თორე შეიძლება ვაგრა
ჩიკონელა თუ ესენი ნავაფრინო 15 წუთი თუ Okay.